მოგესალმებით მაესტროს ახალ ამბებს 12 საათზე ნუცა კოპალიანი გაგაცნობთ. გორში გამთენიისას თავისუფალი დემოკრატების გორის რაიონული ორგანიზაციის წევრის გოდერძი მახარაშვილის შვილი და მისი ორი მეგობარი დააკავეს. სამივე დაკავებული დილით სახლიდან აიყვანეს. ოპერაციის დროს თავად გოდერძი მახარაშვილის განცხადებით სამართალდამცველები მას ფიზიკურად გაუძორდნენ. ოჯახის წევრების თქმით მათთვის ამ დრომდე გაურკვეველია თუ რა ბრალდებით მოხდა დაკავება, თუმცა არაოფიციალური ინფორმაციით პარტია თავისუფალი დემოკრატების წევრის გოდერძი მახარაშვილის შვილსა და მის მეგობრებს ბრალს ხულიგნობის მუხლით დაუყვანეს. გოდერძი მახარაშვილი აღნიშნულ ფაქტს საკუთარ პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს და აღნიშნავს, რომ უბნის ინსპექტორმა და ადგილობრივმა დეპუტატმა მუქარა შეასრულეს. Უფრო კონკრეტულად, გუჯა მახარაშვილთან ერთად დაკავებულები არიან მისი მეგობრები ჯაბა და აკაკი ელიაშვილები. ჩემი მეუღლე გოდერძი მახარაშვილი თავისუფალი დემოკრატების პარტიაშია და იმის მერე ჩემ შვილებზე სუდევნა, ჩემ მეუღლეზე დევნა, ჩვენ ოჯახზე დევნა. იმისი ამხანაგები ვინც არიან იმათთან სულ აშინებენ, სულ იმაშრებიან და სულ პოლიცია მის დღებში სულ ეუბნებიან, ჩვენ ხელში ჩავარდებით, ჩვენ ხელში ჩავარდებით. აგე წამოიყვანეს დილით 7-ის ნახევარზე დაგვეცნენ, ოჯახები აგვიტრიალეს, მთელი სახლი გადაგვიჩხრიკეს და წამოიყვანეს ბავშვები. ჩვენს გარდა ამხანაგები ვინც აყავს ჯაბა ელიაშვილი იმის სახლში შევიდნენ იმასთანაც ეგრე, აკაკი ელიაშვილთანაც ეგრე. და ესე გაგვაუბედურეს. ალასანიას ხარს უჭერს ჩემი შვილი, არის მახარაშვილი გოდეს ბიჭის ამხანაგი და იმის მხრივ შემოგვიცვიდნენ სახლში წუხელ 7-ის ნახევარზე და მიწიოკეს ოჯახი. ბავშვი ეგრევე ტიტულა გამოაქცუნეს ჩემი შვილი და მეტი არაფერი არ მეტი აღარ ვთქვა. დაგვაწიოკეს უყველანი მთელი ოჯახი და ვერ ვიგებ რა ხდება, რა თიმასაქნეს ვერ ვიგებ, რის გულითვის დაიჭირეს. აიყვანეს გოდერძი მახარაშვილის ბიჭი თავის ორ მეგობართან ერთად. თავის მეგობარი აკაკი ელიაშვილი ცალკე აიყვანეს თავის სახლში. მე მიდაუთხრა რიგით პოლიციელებს, რომ არავის არ ეგონოს, რომ ამას შეჩება. ყველას დრო დადგება იმისი, რომ ყველას პასუხის გაცემა მოუწევს თავის აქციელზე. დაპირისპირება გორის რაიონში გუშინ დაიწყო. თავისუფალი დემოკრატების ინფორმაციით სოფელ მერეთში პოლიციის თანამშრომელმა ზვიად ხმიადაშვილმა თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელ გოდერძი მახარაშვილს თანასოფლებლების თვალწინ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ნასვამ მდგომარეობაში მყოფი პოლიციელი თანამშრომლებთან ერთად პარტიის წევრს დაემუქრა, რომ თუ იგი ოპოზიციურ პარტიას არ დატოვებს, მის შვილებს აუცილებლად დაიჭერენ. პარტიის ინფორმაციით ეს პირველი მსგავსი შემთხვევა არ არის. თავისუფალი დემოკრატები მოითხოვენ დაუყოვნებლივ ჩატარდეს გამოძიება და მომხდარ სამართლებრივი რეაქცია. გირება მოყვეს. გორში უკვე გაემგზავრა თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია. და ამოდიან თანამშრომლები ნასვამ მდგომარეობაში შეურაცხყოფებს მაყენებენ ფიზიკურად, შვილებზე მემუქრებიან, რომ უნდა დაგიჭიროთ შვილები, ახალგაზრდებს დაძდევენ, ჩუმად ეუბნებიან, თუ იმათ ხმა მიეცით, თქვენ მერე დაგიჭერთ, თქვენ ესე გიზავთ და ესეთი ზეწოლებს აკეთებენ. დღესაც თანამშრომელი იყო ამოსული ნასვამ მდგომარეობაში. უბნის უფლის ასაცილებლად ჩვენი სოფლისა და გადმოვიდა ამ ხალხის წინ წამალო საყელოში და ამ ხალხის წინ ესე მაჯანჯღარა ამხელა კაცი და ასეთ ზეწოლებს აკეთებენ პოლიციის თანამშრომელების ტყვიავში არის საერთოდ ჩვენი პოლიციის ეს მთავარი სამართველო და აი მაგათი თანამშრომლები თქვენ თან ხედავთ როგორ ებრძვიან ეს კლავაგძელებს ხელისუფლება ჩვენი თავისუფალ დემოკრატების ხარდამჭერებზე ზეწოლას დღეს უბნის ინსპექტორი ვინმე ზვიად ხმიადაშვილი რომელიც იმყოფებოდა ნასვამ მდგომარეობაში ხალხის თვალწინ ბირჟაზე შეურაცხყოფა მიაყენა იმი მოტივით რომ იქნებ რამდენად პროვოკაციაზე წამოგებულიყო ეს პიროვნება ჩვენი მეგობარი რომ მერე შეეკან დაეჭირათ რაღაცა სამართლის საქმე აღეძრათ ასევე დეპუტატის ამ საკრებულოს დეპუტატის დიშვილმა დაარტყა ხელი გოდერძი მახარაშვილის ბიჭს იმისთან გამომდინო რამე პროვოცირება მოახდინო პროვოკაციაზე წაყვნენ ჩვენები რომ მოხდეთ ჩხუბი მე მინდა უთხრას უყოლას და მიმართოთ რიგი თანამშრომლებს ნუ აყვებიან ამ პოლიტიკურ დავალებებს და ნუ ასრულებენ ეს ხელისუფლება შეიცვლება ძალიან მალე და თვითონ ესენი გორში უნდა დარჩე დაქუნა იცხოვრონ
ახალი თაობა, ახალი ინიციატივა საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელის შეტანაზე უარს ამბობს. როგორც არასამთავრობო ორგანიზაციაში აცხადებენ გაიმართა კონსულტაციები არასამთავრობო ორგანიზაციებთან და სხვა დაინტერესებულ ჯგუფებთან, რის შედეგადაც დადგინდა, რომ საქართველოს პოლიტიკური სპექტრი, ისევე როგორც ყველა დაინტერესებული საზოგადოებრივი ჯგუფი, ამ პროცესის წარმოების დაწყების წინააღმდეგია. არასამთავრობო ორგანიზაციამ გუშინ გააკეთა განცხადება, რომლის თანახმადაც ორგანიზაცია საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების ვადების შეცვლის მოთხოვნით საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი წარდგენას გეგმავდა. საკონსტიტუციო სარჩელით არასამთავრობო ორგანიზაცია საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას მაის-ივნისში, საპრეზიდენტო არჩევნების გამართვას კი 2013 წლის იანვარში ითხოვდა. მოქმედი კანონმდებლობით საპარლამენტო არჩევნები 2012 წლის ოქტომბერში, საპრეზიდენტო კი 2013 წლის ოქტომბერში უნდა ჩატარდეს. საქართველოს ტუვალუსთან დიპლომატიური ურთიერთობა გაწყვიტა. პრეზიდენტის შესაბამისი ბრძანებულებამ საკანონმდებლო მაცნეს ინტერნეტ გვერდზე გამოქვეყნა. საქართველომ და ტუვალუმ დიპლომატიური ურთიერთობა 2011 წლის თებერვალში დაამყარეს, ხოლო სექტემბერში ტუვალუმ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები, აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი დამოუკიდებელ რესპუბლიკებად აღიარა. ტუვალუს პრემიერმა ვილი ტელავიმ აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკასთან შესაბამის ოქმს ხელი 18 სექტემბერს მოაწერა, ხოლო მეორე დღეს ტუვალუმ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა აღიარა. სოხუმში დაკავებული ქართველი მეზღვაურების სახლში რამდენიმე დღეში დაბრუნდებიან. ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ მათ ჯანმრთელობის მდგომარეობა საფრთხე არ ემუქრება და ასევე უკვე მიუტანეს საკვები. საქმეში თურქეთში საქართველოს საელჩოა ჩართული, დამსაქმებელი კი აცხადებს, რომ ქართველი მეზღვაურები საკუთარ გასამჯელოსაც მიიღებენ. ბათუმში მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა მემორიალის დემონტაჟის პროცესი დაწყებულია. ამ ინფორმაციას ბათუმის მერიაშიც ადასტურებენ. მათი ინფორმაციით, მემორიალის ტერიტორია გუშინ შემოისაზღვრა, თუმცა ამ დროისთვის მისი დემონტაჟი არ განხორციელებულა. ბათუმის მერიის ინფორმაციით, აღნიშნული მემორიალის დემონტაჟის ინიციატივით ბათუმის საკრებულოს აჭარის ეკონომიკის სამინისტრო მიმართა მემორიალი კომპანია არგოს პროექტში მოხვდა, რომელიც ბათუმის მთიდან ქალაქის მიმართულებით საბაგირო გზის გაყვანას იწყებს. საბაგირო გზა მოიცვა მემორიალით, რის გამოც მისი დემონტაჟი გადაწყდა. თვითმართველი ქალაქ ბათუმის საკრებულოს განკარგულებით გადაწყვეტილი იქნა არსებული ობელისკის დემონტაჟი და მისი მოწყობა სერგეი მესხის ქუჩაზე მდებარე სკვერში, რომელსაც უკვე ეწოდა შესაბამისად მეორე მსოფლიო ომში დახურულთა ხსოვნის უკვდავსაყოფის სკვერი. დაგეგმილია მრავალფუნქციური კომპლექსის დაკავშირება საბაგირო გზით ქალაქის ცენტრთან. დავიცვათ ჩვენი ხმები დღეიდან ამ ლოზუნგით. ლეიბორისტული პარტია დღეს აქციას გამართავს. აქცია 3 საათზე პარლამენტის წინ დაიწყება, რომელიც სამართლიანი არჩევნების მოთხოვნით იმართება. ლეიბორისტების განცხადებით მსგავსი მიტინგები არჩევნებამდე პერმანენტულ ხასიათს მიიღებს. ყველამ ვიცით, რომ სააკაშვილი აუცილებლად გააგრძელებს იმ მავნეჩვევას, რომელსაც ამდენი წელი აკეთებდა, აუცილებლად გააყალბებს არჩევნებს, აუცილებლად შეეცდება კონსტიტუციური უმრავლესობით დარჩეს ხელისუფლებაში და ქვეყანაში, რათა თავისი მზაკვრული ზრახვები განახორციელოს. მას უკანახიდები დამწვარი აქვს, მას თვალგზა არ აქვს დარჩენილი. ცხინვალს დღეს ამიერკავკასიაში სტაბილურობისა და უსაფრთხოების საკითხები ჟენევის დისკუსიების დელეგაციის წევრები ეწვევიან. ამის შესახებ სააგენტო რესი უძღვება. მათივე ცნობით, დელეგაციას პოსტკონფლიქტური დარეგულირების საკითხებში დე-ფაქტო პრეზიდენტის სპეციალური წარმომადგენელი ბორის ჩოჩიევი და დისკუსიებში მონაწილე დელეგაციის წევრები შეხვდებიან. ჟენევის დისკუსიის ფარგლებში დაგეგმილი მორიგი 19 რაუნდი 28-29 მარტს გაიმართება. ზაზა გაბუნია ნიკა გილაურს მიმართავს. საკრებულოს ქრისტიან დემოკრატი დეპუტატი პრემიერ-მინისტრს სპეციალური საბჭოს შექმნას თხოვს, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებს დაიცავს და ამისთვის შესაბამის ღონისძიებებს განახორციელებს. კერძოდ, მოწესრიგდეს ქალაქის ინფრასტრუქტურა, მოხდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის შესაბამისად გამართვა სამედიცინო სარეაბილიტაციო პროგრამები კი უფრო ხელმისაწვდომი უნდა გახდეს. ამ მოთხოვნით ქრისტიან დემოკრატმა ზაზა გაბუნიამ პრემიერ-მინისტრის სახელზე მთავრობის კანცელარიაში სპეციალური მიმართვა უკვე შეიტანა. ქრისტიან დემოკრატებს მიგვაჩნია, რომ ჯერ კიდე ღიად და გადასაწყვეტად
რჩება საკითხი, რომელიც უკავშირდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვას ქვეყანაში და მათ შორის ქალაქში. ქალაქში გახლავთ დაახლოებით 10,000-მდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რომელიც ვერ სარგებლობს სათანადო გარემოთი. როგორც მთავრობის ხელმძღვანელს ვთხოვთ, რომ მასთან შეიქმნა სპეციალური საბჭო, რომელიც დაკომპლექტებული იქნება პროფესიონალებით და რომელიც ამოცანა უმთავრესი მიზანი იქნება, რომ უზრუნველყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან დაკავშირებული ყველა საერთაშორისო თუ ადგილობრივი სტანდარტის დაცვა. Იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები ლიტველ ექსპერტებს შეხვდნენ. სემინარის თემა ევროკავშირის ქვეყნებში პოლიტიკაში ახალგაზრდების ჩართულობა. ექსპერტებმა იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლებს ინფორმაცია მიაწოდეს ევროკავშირის ქვეყნებში ახალგაზრდული პროექტების დაგეგმვისა და მათი მართვის მექანიზმების შესახებ. დღეს იუსტიციის სამინისტრომ უმასპინძლა ლიტველ ექსპერტებს, რომლებიც მუშაობენ ახალგაზრდულ საკითხებზე. მოგეხსენებათ, რომ იუსტიციის სამინისტრომ შექმნა არასრულწლოვანთა დანაშაულის პრევენციის სტრატეგია, რაც უფრო აქტიურია არასრულწლოვანი, რაც უფრო სოციალურია, ჩართულია სოციალურ აქტივობებში, მით უფრო ნაკლებია ალბათობა, რომ არასრულწლოვანმა ჩაიდინოს დანაშაული. ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმ პრაქტიკის გაზიარება ჩვენი მეგობრებისთვის, რაც ჩვენთან არის, და ასევე იმ პროგრამების შესწავლაც ევროკავშირის ფარგლებში მოქმედებს. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია საქართველოს იუსტიციის სამინისტროში დაგეგმილი და განხორციელებული რეფორმების შესახებ. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ახალგაზრდული მუშაკის ინსტიტუტს, რომლის ფუნქციაა დაეხმაროს ახალგაზრდებს უკეთ გაიცნონ საკუთარი თავი და საზოგადოება. ხელი შეუწყოს მათ საზოგადოებრივად სასარგებლო აქტივობებს, განათლებასა და განვითარებას. საქართველოს ავღანეთის ჰელმანდის პროვინციის გუბერნატორის მთავარი მრჩეველი უსაფრთხოების საკითხებში აბდულ ალი შამსი იმყოფება. გუბერნატორის მთავარი მრჩეველი დავით აღმაშენებლის სახელობის ეროვნული თავდაცვის აკადემიას ესტუმრა. მან მადლობა გადაუხადა ქართულ სამხედროებს ავღანელი ხალხის უსაფრთხოების უზრუნველყოფაში გაწეული დახმარებისთვის. სტუმარმა საქართველოს მიერ აისაფის მისიაში მონაწილეობის მნიშვნელობაზე და ჰელმანდის პროვინციაში არსებულ ვითარებაზე ისაუბრა. ქართველი ჯარისკაცები სამშვიდობო მისიას ახორციელებენ ავღანელების დასახმარებლად. ჩვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანია თავად ავღანელი ხალხის დამოკიდებულება მისიასთან დაკავშირებით. სტუმრის გამოსვლამ კიდევ ერთხელ ცხადყო ქართული შერაღებული ძალების მონაწილეობის აუცილებლობა ავღანეთის რესპუბლიკაში სტაბილურობის შენარჩუნებისთვის. ამ სიტუაციაში, როცა ჩვენ ძალიან დიდი წვლილი შეგვაქვს ავღანეთში უსაფრთხოების ოპერაციაში, მაშინ როცა ჩვენი სამხედროები სწორედ ჰელმანდის პროვინციაში არიან ყველაზე მეტად წარმომადგენლები და ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ გუბერნიის, ამ პროვინციის მაღალი თანამდებობის პირები ჩამოდიან და ადგილზე უყვებიან ჩვენებს იმ სიტუაციის შესახებ, რაც იქ არის.